ბატონებო და ქალბატონებო, მოგესალმებით ყველას, ვინც ჩვენთან ერთად ხართ და ასეთნი მრავლად ბრძანდებით, ზუსტად ვიცი. ყველას მოგესალმებით და ნანატრი გადაცემის ჯამი დადგა და დღეს ყველასათვის საყვარელი ადამიანი, ადამიანი, რომელიც გვარით, თავისი უზარმაზარი შემოქმედებით, თავისი გვარის უზარმაზარი შემოქმედებით ყოველთვის ქართველ ხალხს იმ სულ ამაზებდა, რომელსაც ქართული სული ქვია, ჯერ გურული სული და მერე ქართული სული ქვია. ბატონი ვატო კახიძე ჩვენს ეთერში. როგორ ბრძანდებით, მაესტრო? დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ დრო გამონახეთ აი ამ დატვირთული თქვენი გრაფიკისთან გამომდინარე და როგორც იქნა მოვბრძანდით ჩვენთან. ბატონო, ვატო, ჩვენთვის ძალიან მონატრებული პროექტი, რომელიც თქვენ განახორციელეთ, კახიძეები, ძირითადად ამ თემაზე, თორე სასაუბრო თქვენთან ძალიან ბევრია, ამ თემაზე მოგიწვიეთ და იმდენად მონატრებულია ბატონი ჯანსუღის და ბატონი ვატოს შემოქმედებას ხალხი, რომ აი ასეთი უზარმაზარი კოდა, შეიძლება ითქვას, ამ მონატრებას თქვენი პროექტიდან გამომდინარე ამ თემასთან გვინდოდა საუბარი. კი ბატონო, ესე იგი, თქვენ ალბათ ხედულობაში გაქვთ ის კონცერტი, რომელიც შედგება ფაქტურად ორი ნაწილისგან. პირველი ნაწილი არის ჯანსუღ კახიძის სიმღერები და მეორე ნაწილი არის ჩემი სიმღერები. უბრალოდ წინასიტყვაობას გაუკეთებ ამას ყველაფერს, რომ 2015 წელს ჩვენ დავაფუძნეთ ფესტივალი, ჯანსუღ კახიძის სახელობის ფესტივალი, რომლის ძირითადი მიზანიც არის თბილისის სიმფონიური ორკესტრის და ძალიან დიდი ოპ ვარსკვლავების თანამშრომლობა და უკვე აი ხუთი ფესტივალის განმავლობაში ყავდა მანჰეტენ ტრანსფერი, TXX-ი, ნიუ იორკ ვოისის, სინგლ სინგერს, პატი ოსტინი, დიდი ბრიჯვოტერი, ივან ლისი და დავიცი წელს რიჩარდ ბონა, ავიშაი კოენი და უზარმაზარის დაგროვდა უკვე წრე მეგობრებისთანაც თანამშრომლობ. და ძალიან გაამართლა აი ამ პროექტმა ფესტივალის პროგრამა მთლიანობაში. მაგრამ თავიდანვე მე მინდოდა, რომ რაღაც ყოფილიყო ასევე ქართული მუსიკა წარმოდგენილი, ამ ჟანრის ქართული მუსიკა. ვინაიდან იმ წელს არაფერი ისეთი განსაკუთრებული არ შეხვდა, ეს პირველი ფესტივალი როდესაც იყო, გავაკეთე პროექტი ჩემი თეატრის და კინოს მუსიკის, ჯაზ ფოლკ კომპოზიციების და სიმღერების სიმფონიურ ორკესტრთან ერთად. ამ პროექტმა თავისი წილი პოპულარობა მოიპოვა. შემდეგ წელს გავაკეთე პროექტი მამაჩემის სიმღერების. ნაწილი იქიდან გაკეთებული მქონდა, აი გახსოვთ თქვენ ტელევიზიაში ხშირად მიდის ხოლმე 90-იანი წლების კონცერტი, სადაც ცხოვრებული გოგი დოლიძე მონაწილეობს, ბუბაგი გაბიძე, ნანი რეგვაძე, კამამალაძე და ნაწილი გაკეთებული მქონდა, მაგრამ მეორე ნაწილი გავაკეთე და ესეც დამოუკიდებელ პროექტად არსებობდა და არსებობს კიდევაც, ჯანსუღ კახიძის სიმღერები რა თქმა უნდა. აი ამ პროექტში მონაწილეობს, ესე იგი, ეკამამალაძე, ანსამბლი რუსთავი და მე. ხო, პარემ ვიტყვი, ჩემი მუსიკის პროექტში მონაწილეობენ არაჩვეულებრივი ახალგაზრდა მომღერლები: მაკა ზამბახიძე, ნეკასების კვერაძე, გიორგი სუხიტაშვილი, გოგა მესხი და ჩემი შვილი ნატო კახიძე ჩემთან ერთად. სხვათა შორის აქ მინდა ვთქვა, რომ ხო მე მომღერლობის პრეტენზია არასდროს არ მქონია, ხო ამაჩემი მომღეროდა, ეს მე არასდროს ვერ მომღერდა, მაგრამ თქვენს რეკლამაში მომეწონა ეს ცნობილი თამადებიო, მე როგორც თამადას უკეთეს რეპუტაცია მაქვს ვიდრე მომღერლებს, ასე რომ ესეც ისე უბრალოდ ხუმრობით. და აი ესე ცალცალკე არსებობდა ეს პროექტები. არა მარტო თბილისში და ნუ როდესაც ნიშნავდით აი პროექტების კონცერტებს, ნუ ართავდებოდა ამაზე მოთხოვნა და ვამატებდით და ვამატებდით კონცერტებს. აი შარშანიყო თუ შარშანწინ, მე მგონი რომ პირველი პრეცედენტი მოხდა ამისი, მე მგონი შარშან იანვარში, რომ ესეთი აზრი წარმოიშვა, რომ ხომ არ გავაკეთოთ ისე, რომ შერწყმა ხო არ მოვახდინოთ აი ამ ორი პროექტის, და მოხდა კიდევაც. აი მაშინ გაიყო ეს ერთი განყოფილება ჯანსუღ კახიძე, მეორე ვახტანგ კახიძე.
და ესე შემდეგ რამოდენიმეჯერ ამ სახით შედგა და ნუ ამის ხა დამაგვირგვინებელი იყო წელს Black Sea Arena-ზე ამ პროექტის წარდგენა, სადაც აი ესე იყო ერთი განყოფილება იყო ჯანსო კახეთის სიმღერები მეორე ჩემი. ამიტომ ამ სახითაც არსებობს ეს და არსებობს ცალცალკე პროექტების სახითაც. აი ეს ფაქტურად შერწყმა ერთი ერთ პროექტად წარმოგვიდგინე უფრო საინტერესო იყო, იმიტომ რომ ერთ სფეროში ნახავდით ამ ორი გენიალური ადამიანის ნაშრომს. არა, ნუ ახლა გენიალური საერთოდ მე მაქსი ტყვის წინააღმდეგი ვარ, ერთი ცოცხალ ადამიანზე იხმარო, რა ძალიან ხშირად შემოვიდა ახლა და სიცოცხლეში არ ქმნიან სახელებს ქუჩებს და შენობებს და რაც ახლა აბსოლუტური აბსურდია და გენიალურობა სხვანაირად განისაზღვრება და ამას ათეული წლები ჭირდება ახლა. კეთილი ბატონო ჩემო. მე ყველაზე მეტად მოვიხიბლე ზუსტად აი პირველი ლაივი მინდა შევთავაზო ჩვენს მსმენელს და ვაყურებელს რა თქმა უნდა აი მუხამბაზით. მუხამბაზით, რომელიც თქვენი შესრულებით არის. და ბოლოში ფაქტურად ფონად პირველი ხმა მისდევს, მერე ქალბატონი ვიტყვი მაგაზე. ვიტყვი, ესე იგი, მამა ჩემის პროექტი, როდესაც გაკეთდა სიმღერების, იქიდან გამომდინარე, რომ ის უკვე აღარ არის, მაშინ გავბედე მე და აი ესე სოლისტობა და მისი სიმღერების სიმღერა, რასაკვირველი კიდე ერთხელ ვამბობ, რომ ეს შეუდარებლად ღეროდა თვითონ საერთოდ ყველაფერს და მათ შორის თავის სიმღერებს, მაგრამ მე გავუბედე მხოლოდ აი ამ სტატუსით, რომ მისი სიმღერები მემღერა, იმიტომ რომ ერთი იმ კომპაქტ დისკზე, ორმა კომპაქტ დისკზე, რომელიც გამოსულია 51 სიმღერიდან დაახლოებით 25-ში მემღერი, მეორე ხმას ვაძლევდი ესე რომ ვთქვა და ნუ ამან ყველაფერმა ისე გაიარა ჩემში გენეტიკიდან დაწყებული, თვითონ მუსიცირებით დამთავრებული, ეს ფაქტურად ერთად ხდებოდა გაორკესტრების დროს, უეკითხებოდი როგორ უნდა და ასე შემდეგ და ამიტომ ფაქტია, რომ ერთ-ერთი ყველაზე ახლო ადამიანი ამ მუსიკასთან ვარ მე, ამიტომაც ავიღე ჩემ თავზე, რომ ეს გამეკეთებინა. Да, იმისთვის, რომ ამას ქონოდა რაღაც თან ძალიან ახლოს ყოფილიყო მის მანერასთან შესრულების და ამავე დროს რაღაცა ცოტა განახლებული ჟღერადობა ყოფილიყო, ამისთვის მე ჩავთვალე, რომ ყველაზე კარგი გადაწყვეტილება იქნებოდა ანსამბლის თავის ჩართვა ამ პროექტში, რომლებიც ნუ წლების განმავლობაში თანამშრომლობდნენ ამჩემთან და ნუ მისი მანერაც და მისი მუსიკალური ესე ვთქვათ სტილიც კარგად იციან და ეკას რაც შეეხება, ეხლა ნუ ეკა 16-17 წელს იყო პირველად რო იმღერა მამაჩემთან ერთად და უამრავი დუეტები აქვს ერთად ჩაწერილი და ეკასთვისაც ესე რომ ვთქვა, ეს არის რაღაცნაირი ძალიან ორგანული. ამიტომ აი ამ პრინციპით წავედით და არა იმ პრინციპით, რომ რაც შეიძლება მეტი მომღერალი ყოფილიყო ძალიან კარგი და სხვადასხვა, რომლისთვისაც შეიძლება ეს ერთი ახლობელი არ ყოფილიყო ეს მუსიკა. რომლებიც უფრო ახლოს იყვნენ კახიძეების მუსიკასთან, მე ესე ვიტყოდი. მე ერთი პატარა ფაქტი მინდა გავიხსენო, ჩვენ ძალიან ხშირად სტუდენტობის დროს ვიპარებოდით ხოლმე ოპერაში და ძალიან ჩუმად უსმენდით თუ როგორ გადიოდნენ გენერალურ რეპეტიციას ბატონ ჯანსუღი და მთელი ოპერის ასე ვთქვათ შემადგენლობა. ერთი ფრაზა მახსოვს მე, როდესაც ერთ-ერთმა ბარიტონმა, რომელიც პირველად იდგა სცენაზე, სხვა ტონალობიდან დაიწყო სიმღერა, იქ აბიო მეფის სამზო გააბედნიერო თუ პალმა და გააჩერა ყველაფერი ბატონმა ჯანსუღმა და უთხრა: ჯერ სტვენითი სწავლენ ნაწარმოები და შემდეგ უკვე ხმით იმღერო. რამდენად კრიტიკული იყო ბატონ ჯანსუღი თქვენთან მიმართებაში, როგორც მამა და მე რა თქმა უნდა როგორც მე? მას არანაირი ის არ ქონდა, რა ქვია, ესეთი კლასიფიკაცია, რომ ეს შვილია და ამის მიმართ არ ვიქნები მკაცრი და ვიღაც ეს მიმართ. აბსოლუტურად ერთი კრიტერიუმი ქონდა მიდგომის ყველას მიმართ. ამობენ მასე, რომ კაცრი იყო. Ну, კაცრი იყო, მაგრამ აი ამ სიმკაცრეში წინა პლანზე იყო მომთხოვნი იყო. და რა სიტყოდა, ეხლა მომღერლისგან არ მოითხოვდა ის რაღაც ისეთ პროფესიონალის პირველ რიგში და ორკესტრისგან, გუნდისგან, ყველასგან ითხოვდა დისციპლინას, რაც
ჩემის აზრით პროფესიონალიზმის ერთ-ერთი ძირითადი შემადგენელი ნაწილი. ამიტომ ეხა თქვენ რაც მოყვევით მომღერალმა თუ სხვა ტონალობაში დაიწყო და ნუ ეხა მაგ შემთხვევაში რაზე ვლაპარაკობთ? ან სმენა არ უარგა, ან პარტია არ იცის და ან შიშით მოვიდა, ზუსტად ვიცი, იმ ადამიანს მე ვიცნობ და კი ბატონო, ერთხელ ინერვიულა ვერ მოხდა და რაღაც ორჯერ სამჯერ რო ვერ მოხდება ტონალობაში, ესე იგი უნდა გადახედო იმ საკითხს, როგორ მოხდა ოპერაში. ნამდვილად. ბატონო, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ აი ამ აუდიო ჩანაწერისთვის, რომელიც თქვენ ნებართვით. დათო გერსამიას მადლობა, მან გადაიღო ბწყინვალეთ ეს კონცერტი და ეს გახლავთ ის ხმა, რომელიც აი ვიდეო გამოსახულებას ადებს. კეთილი და პატიოსანი ბატონებო და ქალბატონებო, პირველი პრემიერა ჩვენს ეთერში, ბატონი ვატო კახიძე, გენიალური, მე თუ ვკითხავ, ჯანსუღ კახიძის ხელთქმნილი შედევრით. ბატონო ვატო, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, დავიღარე ამ მადლობების, მაგრამ სხვანაირად არ შემილია. დიდი მადლობა თქვენ. როდესაც ასეთი რანგის, ასეთი ხარისხის და ასეთი ჰაი კლასის პროფესიონალი გეწვევა სტუდიაში, ეს პატივისცემის ნიშანია. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მოგზანებისთვის.